ყველაზე მეტად ტექნოპარკში მომეწონა. აი ეს ოთახი სადაც შევედით და ნახეთ როგორ ხატავენ ელექტრო მანქანებით. და კიდე ძალიან მომეწონა 3D პრინტერი და გაოცდი ის პატარა ქოჭო ნახესავით. ძალიან მაგარი იყო, იმიტომ რომ ერთიანად იყო გაკეთებული და არ იყო ნაწილები შეერთებული. მე მაგან გამოვასა ყველაზე მეტად. მე რო აქ ასე ვთქვათ, ყოველ დღე მოვდიოდე, ვერ გავჩერდებოდი, რადგან ძალიან მალე მომინდებოდა რომ ყველაფერი მენახა. ან დაბერწას ვერ დავაოთებოდი.